ასეთი ამბავი გადამხდა აქედან მომავალ გზაზე. შემთხვევით შევხვდით ჩემს მეგობრებს და შევთავაზე აქ წამოსვლა. მათ მითხრეს, რომ ისევ წააგეს ფული და უკვე სოლიდურ თანხას აღწევს ეს ჯამში. ჩემი დაჟინებული თხოვნის მიუხედავად არ წამოვიდნენ. მიუხედავად იმისა, რომ იციან რა საშინელ ამბავშიც არიან. რას ეტყოდა მათ მამა თეოდორე, რას ეტყოდა აქ რომ ყოფილიყვნენ? ამ ჩანაწერს აუცილებლად ვანახებ მათ და თუ შეგიძლიათ უთხრათ ორიოდე სიტყვა მათ აქედან. აზარტული თამაშები, ისე როგორც მრავალი სხვა რამ ამ სამყაროში, არის შეიძლება ასე თქვას კონცენტრირებული ბოროტება. გარკვეულ კუთხით იგი უფრო დიდი ბოროტებაა, ვიდრე ნარკომანია, იმიტომ რომ ნარკომანი აქვე ხედავს ფიზიკურ პლანში, ფიზიკური თვალსაზრისით თავის მავნე ცხოვრების ნაყოფს, რომ ანუ მიდის ჯანმრთელობის გაუარესებისაკენ და ამიტომ შეიძლება გამოფხიზლდეს და მოთამაშე ამას ასე პირველ ხანებში ასე ვერ ხედავს. გარდა ამისა, ეს არის უგუნურობა, იმიტომაც რომ ვიღაცა არის, რომელიც თავისი მდგომარეობით, ანუ კაზინოს მეპატრონე, თავისი მდგომარეობით ზნეობრივი თვალსაზრისით გაცილებით უარეს მდგომარეობაშია ვიდრე ნარკობარიგა და მამაშა მესამეძაო სახლისა. იმიტომ რომ მამაშა ერთი გარკვეული ვიწრო მიმართულებით ღუპავს ადამიანებს, ნარკომანი, ნარკობარიგა კიდე გარკვეული ვიწრო მიმართულებით, ხოლო კაზინოს მეპატრონეს მიერ დაღუპული ადამიანების სპექტრი ძალიან ფართოა და უფრო მეტად არის მაცდუნებელი ადამიანებისათვის. გარდა ამისა, მამაშებისაგან და ნარკობარიგებისაგან განსხვავებით, სამწუხაროდ მათ აქვთ ჩვენ სამშობლოში ხელშეწყობა სახელმწიფოდან, ისე როგორც აბორტის გამკეთებლებს. აქედან გამომდინარე, მისი ბოროტება განუსაზღვრლად აღემატება აი ამ ორი ჩამოთვლილი დაწესებულების და თქვა საქმიანობის ბოროტებას და ამ დროს შენ აი ამ მართლაც ეშმაკის მოციქულია, ხო? თუ შეინანებს ღმერთმა უშურა, თუ არ შეინანებს, ეს არის ეშმაკის მოციქული, კაზინოს მეპატრონე ჩვეულებრივი, რომელიც სულებს იტაცებს, იქ მარტო ფულზე კი არ არის. შენ ფულთან ერთად იქ სულის ნაწილსაც აყოლებ და მიდიხარ და შენი ნებით აკეთებ ამას. ეს ძალიან საოცრად უგუნური საქციელია. გარდა ამისა, უნდა დავფიქრდეთ იმას, რატო იზიდავს. აი, ნარკოტიკი რატო იზიდავს, ლოგიკურად გასაგებია, იმიტომ რომ ის სიამოვნებას აძლევს ადამიანს, რომელიც რა თქმა უნდა არ გვეკუთვნის, ეს მათრობელა სიამოვნება, მაგრამ ნუ მაინც სიამოვნება, ნებისმიერი ცოდვა, გარყვნილება, სიძვა, ყველაფერი რაღაც სიამოვნებას, მუცელღორობა, ყველაფერი სიამოვნებიდან გამომდინარე მიზიდავს. და აი მე კითხვა მიჩნდება, რომ რატომ აქვს მიჯაჭულობა ადამიანს აი ესეთი თამაშისადმი? მას ესე ტერმინია ლუდომანია ქვია, ხო? ეს თანამედროვე, რატო ნარკომანივით ლომკები ეწება? რატო რა ფენომენია ეს? ხო, უნდა მივხვდე, რომ აქ რაღაც არაჯანსაღი ხდება ჩემში, როდესაც თითქოს ქიმიურ პრეპარატს არ უშვებ შიგნით, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც რაღაცა მიჯაჭულობა მაქვს, ხო? ესე იგი, ადამიანს ხორცის გარდა სულიც რომ აქვს, იმ სულს, სული დაავადებული ხდება და რაღაცის მოთხოვნილება უჩდება. თვითონ ის ფაქტი აზარტისა, რომ აი რულეტკა ტრიალებს და გადავაგორე ეს ბურთულა და იქ ტრიალებს და ჯერ არ დამდგარ, არ გაჩერებულა, მაგრამ ჩემი შინაგანი სამყარო წინ უსწრებს და იმედით იკვებება, რომ სწორედ იქ გაჩერდება, სადაც მე მინდა. ანუ მომავალში მახედებს, მომავალს ვეთამაშები კამათელს, მომავალს ვეთამაშები კამათელს. ახლა მე გეკითხებით, მომავალს რო კამათელს ეთამაშები, ეს არის თუ არა მცდელობა შენი მხრიდან გახვიდე ფიზიკური სამყაროდან? არის თუ არა ეს მეტაფიზიკური ფენომენი, როცა მომავალს კამათელს ეთამაშები? მე მგონია, რომ ეს მეტაფიზიკური მოვლენაა. ანუ სამყაროს მიღმა გაჭრას ცდილობ. აი არ გაჩერებულა, მაგრამ ახლა ვიცი, აბა როგორ ახლა მე ამდენიმა წაგებული და ახლა უნდა მოვიგო და ეს აღკინებული. და მე გეტყვით, რომ ოდესაც მომავალს კამათელს ეთამაშები, კამათელს იქითა მაგიდის იქითა მხრიდან თავად ხებიანი სატანა დგას. ხო ხვდები, რომ ანგელოზი არ დაგიჯდება? ესე როგორც ყავაში რომ კითხავ ადამიანს, ხო ხვდები, რომ ყავაში რომ კითხავ, ესეც მომავალს ეთამაშები? აი აბა როგორ რა, ის როზინსი დედაკაცი ყავის ჭიქით რა
იქ მისტიურად შენი მაგიდის იქით რა ანგელოზი ზის იქაც ეშმაკი ზის აქაც ეშმაკი ზის ფაქტიურად კაზინოს მოთამაშე ეთამაშება თამაში ეშმაკს ეს იქიდანაც დასტურდება და სხვათაშორის დოსტოევსკი ძალიან კარგად აღწერილი იმიტომ რომ ის თავის ძოზე ამით დაავადებული იყო და მერე განიკურნა და დოსტოევსკის ეს მომენტი კარგად აქ დაჭერილი ეს მისესით რომანია მოთამაშე ქვია ეს იგროკ და იქ არის ეს ფენომენი და რასაც ახლა მე გეტყვით და ძალიან ბევრ მოთამაშეს ცხოვრებაში ეს ყოფილა როცა ადამიანი შედის აი არიფს რო ეძახიან არ მომაც არიცის ჯერ ის როგორ წესი იგებს და ეს იმდენად ცნობილი მოვლენაა მოთამაშეებში რომ დაინახავ რომ შემოვიდა ადამიანი რომელსაც არაფერი არ იცის აი შეატყობ რა შემა აზე არ არის და პირველად უნდა ითამაშოს და დადგება და აი ესე და სადაც მოუხდება იქ ალაგებს ისინი ცნობილი მოთამაშებიც ისადაც ამანდადო იქადებენ იგდებენ იმიტომ რომ იციან რომ პირველ შემოსული ადამიანი როგორ წესი მაგრად იგებს რა თქმა უნდა გამონაკლისები არსებობს მაგრამ ეს კანონზომიერება მე გეკითხები ვინ ქმნის ამ კანონზომიერებას როდესაც გონიერი არსება რომელიც მოთამაშე არის იქით ოღო გესმით ამიტომ როცა ადამიანი ფაქტურად სატანიზმს ეწევა შეგნებულ სატანის კაზინოს პატრონე და შეუგნებელ სატანის მოთამაშე ამაზე მეტი უბედურება გაგონილა მაინდამაინც რა სატანიზმის კი არა რაღაც ხები დაიდგა და ესე იგი კუდი გაიკეთო ესეც სატანიზმია და კი ბატონო ისაც უნდა აგერ აკეთებს მაგრამ შედეგი აბა აბას ნაყოფი ნახეთ როგორია ლოგი თავს იკლავს ოჯახს აუბედურებენ და ვიღაცას ესე იგი სატანის მოციქულს ამდიდრებენ აი ეს მეტი პასუხები არ ამაქვს